დღევანდელი საღამო ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ აქ იყვნენ არაჩვეულებრივი სტუმრები ჩამოსული, როგორც უცხოეთიდან, ისევე საქართველოდან. იყო შესანიშნავი შეხვედრა, გამოსვლები, ცეკვები, სიმღერები, ადგილობრივების, განსაკუთრებით დასამახსოვრებელი იყო ეს ანსამბლები, რომლებიც აქ გამოვიდნენ, მე გამოვყოფდი ჩვენებურ ანსამბლ ელესას და ახალგაზრდულ ანსამბლებს. მართლაც ყველაფერი ეს კარგად იყო ორგანიზებული. ისთვისაც მადლობა უნდა უთხრათ ორგანიზატორებს, ქართული გავლობა, კონსერვატორია და სხვებს. განსაკუთრებული იყო საღამო იმისთვის, რომ მთავარი ამოძრავებელი ვერძი თუ შეიძლება ითქვას, დღევანდელი არაჩვეულებრივი საღამოს იყო დიდი ამერიკელი ფოლკლორისტის მოღვაწის, ნამდვილი მოღვაწის პიტერ გოლდის ჩამოძანება. იგი პირველად 68 წელს იყო 1968 წელს სინეგოლში. მაშინ მოგეხსენებათ, ჩვენ არანაირი კონტაქტი არ ჰქონდა სინეგოლთან და თურქეთთან, განსაკუთრებით გადაკეტილი იყო საზღვარი საბჭოთა კავშირის იდეოლოგიური მანქანა მოგეხსენებათ მუშაობდა და პიტერ გოლდმა მოახერხა, რომ ჩამოვიდა ამერიკიდან, ჩაიწერა მაშინდელი მომღერლების სიმღერები, მიაშასვლელი სიმღერები, ჩაიწერა ლექსები, ჩაიწერა რამდენიმე ტრადიციული კიდევ შეხვედრები და ასე შემდეგ. პიტერ გოლდმა ამით უდიდესი საქმე გააკეთა, იმიტომ რომ ჩვენ შეხება არ ჰქონდა, არ შეგვეძლო ჩაგვიწერდა. დღეს ის ხალხი ცოცხალი აღარა. რომ არა, ბატონი პიტერი, დღეს ის ოქროს ფონდი, რომელიც მან შემდეგ დისკებად გამოსცადა საქართველოს სისტემას, აღარ იქნებოდა. მე მას მადლობა უთხარი და მადლობა უნდა უთხრას ყველა ქართველმა, იმიტომ რომ მან გადაარჩინა ეს მართლაც იშვიათი შემსრულებლები და იშვიათი ფონდი. გარდა ამისა, დღევანდელი საღამო მიეძღვნა და მოიხსენიათ მოიხსენიებოდა აზგანსვენებულ ახმედ მელაშვილს, რომელიც იყო ჭეშმარიტად დიდი ქართველი. კაცი, რომელმაც მეგობრა, შეახვედრა ერთმანეთს, ესე იგი პიროვნულად თუ ვერ ახერხებდა წიგნების საშუალებით, გადმოცემების საშუალებით, ჩვენებურები აქ ჩვენი ქართველი ძმები შეახვედრა საქართველოს წარმომადგენლებს. იყო მიწერ-მოწერა, მას მოხდა წიგნები, ავრცელებდა, აცნობდა აქაურებს თუ როგორი წინაპრები ყავდათ საქართველოში, როგორი კულტურა ჰქონდა ქართველებს. ეს იყო უშიშარი კაცი, დიდი პატრიოტი კაცი. და იმუშავა მაშინდელმა ამ იდეოლოგიურმა მანქანამ და იგი მოკლეს. მასთან ერთად დაიჭრა მისი შვილი იბერია, საბედნიეროთის გადარჩა და დღეს აგრძელებს მამის დაწყებულ საქმეს. დღეს ბატონი ახმედის საფლავზე ავედით. მთელი ეს დელეგაცია დღევანდელი ვინც იყო, ავედით იქ. ყველამ წარმოსთქვა სიტყვებით, აყვანივეცით მის სახელს, მის საფლავს და თქვით, რომ მისი საქმე უკვდავია და ის გაგრძელდება ყოველთვის. მე იმისთვის კი არ მიცოცხლეა, რომ სახელი უკვდავა მეყო ჩემი სახელი, მე ხალხისთვის, ჩემი ხალხისთვის ვიცოცხლებ. აწერია მის საფლავს. არაჩვეულებრივია მართლაც მისი ხალხისთვის ვიცოცხლა და ხალხს შეეწირა. აი ასეთი თავარი ისე იყო ღონისძიებაში ჩასმული მარგალიტები, შეიძლება ასე ითქვას. შემდეგ გამოსვლები, კონცერტი, ბოლოს ფინალი იყო, კარგი, ყველაც მყავდა, ყველა ვღებოდა და მე ვფიქრობ, რომ ასეთი ღონისძიებები ხშირად უნდა ჩატარდეს. უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ ესენი ჩვენი სისხლი და ხორცი უნდა შეახსენოს, ჩვენ ისინი გვახსოვს, ჩვენ ისინი გვიყვარს და ვფიქრობთ მათზე და ვზრუნავთ მათზე. მაშინ მათაც ხალისი ექნება უფრო და უფრო მეც გააკეთებენ სამშობლოს სიყვარულისთვის და სამშობლოს საკეთებლად. მომხდელობაში მოქვს სამშობლო საქართველო. სასიხალოა, რომ დადგა დრო ისე რომ თურქეთსა და საქართველოს შორის ასეთი მეგობრული ურთიერთობა და ამით სარგებლობდა ჩვენებურები და ჩვენი ქართველი ერთმანეთს შეეხუტნენ და რაღაც საოცარი სიყვარული. მადლობა ყველა ორგანიზატორს, რომელთაგან საღამო მოამზადა და ვფიქრობ, რომ ასეთი საღამო მართლა გიმრავლოს ეს დიდ სიკეთეს მოუტანს როგორც ახალ ქართველებს, ისე ჩვენს.
აუცილებელია მარტო ასეთი ფესტივალების და შეხვედრების ჩატარება კი არა, იქ ჩვენებურები კარგი ფესტივალი ტარდებოდა, იმის აღდგენა აი სარკმარა. ექსპედიციის დროს გამოჩნდა სწორედ მე რომ გახდით სოფლებში რომ მათ აქვთ ბაზა, აქვთ სკოლა, შენობა, სადაც შეიძლება ისწავლონ სიმღერა და ცეკვა ქართველებმა, აქაურმა ქართველებმა. ისინი გთხოვენ რომ ჩვენ გამოვგზავნოთ იქიდან სპეციალისტები, რომლებიც შეასწავლიან სიმღერას და ცეკვას. აი ჩვენმა სახელმწიფო უნდა იზრუნოს და კერძო პირებმაც თუ ამისთვის მას გააჩნიათ შესაბამისი თუ საშუალება და თანაც სურვილი რაც თორია რომ ამ ხალხს გამოუგზავნოთ ჩვენ იქიდან სპეციალისტები რომ ის სიმღერები რაც აქ არის კიდე შემორჩენილი გადაარჩინონ და გარდა ამისა ასწავლონ ქართული ხალხური სიმღერა და ცეკვა ასწავლონ მარტო არ არის ესა შეაყვარონ უნდა შეაყვარონ და მე თვითონ გაიკვლევენ გზას ყველა სოფელი ამისთვის მზადაა თვითონ ამბობენ რომ ჩვენ თვითონ ყველაფერს გავაკეთებთ რომ შევინახოთ ვინც იქნება ჩამო მაგრამ თქვენს დაგვეხმარეთ ალბათ ცოტა ოდენი ხარჯები ჩვენგანაც დაჭირდება ხელფასი და რაღაცა მე ვფიქრობ ეს უნდა გაკეთდეს აი მე ნახეთ რანაირი ფესტივალები იქნება თუ აქ ნიჭიერი ხალხია დღეს დავესწარი ამათი ბავშვების ცეკვის რეპეტიციას გაგეხარდება პირდაპირ როგორც ქართველები ცეკვავენ ჩვენთან და ბავშვები სწავლობენ აი ესე იყო აქაც და გული გამინათდა თუ ჩვენ სპეციალისტებს გამოუგზავნით როგორც მომხელებს ასევე ქორეოგრაფებს ამით დიდი საქმე გაკეთდება ინეგოლში ჩვენ ჩასულ თავარი მიზეზი იყო სიმღერა და ამ სიმღერის ისე ახლიდან აჟღერება რადგან ამ რეგიონში აჭარლები ძველად ღეროდნენ ჩაწერილი არის ჩანაწერები და ჩვენც სწორედ აი ჰაერიაში უკვე იმ ხალხს ის ხალხი გავიცანეთ რომელსაც ახსოვდათ რომლებიც ღეროდნენ ამ სიმღერებს მაგრამ დღევანდელობაში მანდა მაინც დაკარგული იყო და მოგვიწია ამ სიმღერების გახსენება რაც შეეხება ინეგოლში დაგვხვდნენ ახალგაზრდები, ბიჭები, რომლებიც ძალიან კარგად იცოდნენ ეს ჩანაწერები, მაგრამ არ ვღეროდნენ, ამისი პრაქტიკა არ ჰქონდათ, სიმღერები არ იცოდნენ, თუმცა შესანიშნავად ცეკვავენ, მაგრად უკრავენ და რაც მათ ყოველდღიურობაში არის და რაც თავარი აქვთ სიხარული ამ ყველაფრის კეთების, თქვათ, რო იწყებენ ცეკვას აღარ ჩერდებიან, არავინ არ ავალდებულებს, მაგრამ უბრალოდ ესე უხარიათ. Abreshumi salandebe terele hayrama Şüdü kapı gavuçave terele hayrama Altonili okitavo terele hayrama Temina dige ustumre terelashi horera horera hayrashi Anchontoro kapitavo terele hayrama Mirashi, horera, horera, hayrashi, nani nama, hayrashi, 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 Mirashi, horera, horera, hayrashi, Shengna kheva, hayrashi, nanai nana, hayrashi, Abreshumez, hayrashi, lande bigo, hayrashi, jewate dev, hayrashi, ravayovo, hayrashi, lande bigo, hayrashi, hirashi, horera, horera, hayrashi. ეთნოპორის შემოქმედებითი ჯგუფი ქვეყნის გარეთ პირველად იმყოფება. ჩვენ მასპინძლობს თურქეთში, ქალაქ ინეგოლში მცხოვრები ქართველები. და თუ რა მუსიკალური ტრადიციები დაგვხვდება, რა არის შემონახული, ამას ჩვენი გადაცემის მაყურებელი მალევე იხილავს და ჩვენ სულ მოუთქმელი ველოდებით მათთან შეხვედრას. Siwat babu.
ხო. ძველი მომღერლები გახსოვთ რა? მახსოვს. რა სიმღერები გახსოვთ იმათ ნამღერი? სიმღერები სამაში, ვინ მოგიტანა სამაში. კაც შეცივებია, სიცივეში კანკალობს, იმას ცეკვობს, იმას ლაპარაკობს, კანკალით ლაპარაკობს, კანკალით ცეკვობს. სხვა სიმღერები მეეკრებოდნენ 3-4 აგზე, 3-4 ეგზე, 3-4 აგზე, იქიდან დაიწყობს ორერიას, ღერის, იქითაი აწევს, ისინი ხოშრად იტყვიან. ეს პოთა ისინი ხოშრად, აქეთა იმპოცმინდა გააწმინდებს, შემოგველი სიეთ, ემაზემოა, ისკევა, იქიდან ამას ესენი აწევენ, ამათ მიღებდნენ. სულ ბოლო ხანძერზე მოაწევდნენ, ევრიალლა, ცეკვობენ მაშინ. Yani ცეკვარა არის თქვენში კასასკას ამბობთ. აკა შეშამილეთ განმას, იმას ცეკვობს. უხტის ქვიცკიდა. შედა ბევრი რამეები. დაგვესავს, ხო? დაგვესავს. ბევრი რამე. მე ბაღი ვარ მაშინ, მე მამას ლაპარაკობ 70 წელწადის წინას ვამბობ მე ახლა. 70 წელიწადი 8 წელიწად 9 წელიწად ხარ. იმათთან ევდოდი მე სიძეისიმ გავდე, მაგრამ გამემებდუგნე წეხყობოდი სულ. მე ეკრებოდიან ოდიებში, მაშინ ეს კარმონები, მუსიკები ბილეთები არ ქონდნენ, არა ქონან იყიდონ არალი. და სიმღერით იქმოდან ამათ. მე ას მემრედეს ის წუბონები გააკეთეს იმათი მემრე კარმონები იღეს. ამათი დესგეს ცეკვა. ეს ახალგაზრდები თუ მოგწონთ ახლა რომ გერია? მომწონს, სულ აფერი არ არის ახლა ის მომწონს, რა სულ კონლოგოს ის იმდელეთი არის ის კაი. ახლა ვებნე სულ იმათ. ანდღან ერთმანებს იკისდებიან, მაგრამ ერგნე გასწორდება, მე გასწორდება. აბა თურმე გასწორებს იმას. ეხლა ვიცით რომ რამოდენიმე სიმღერა გიო ბატონო პიტერ აღადგინეს უკვე და ერთ-ერთი აკახლავთ ალიფაშა, ხო? ალიფაშა თვითონ აქ ჩაწერილი 50 წლის წინ. ხო და აქ ეხა სიმღერების აღდგენა რო წამოვიდა, ძალიან უნდოდა რომ მე თვითონ ვიმღერებო ერთ სიმღერასო და ვიმონეს წინ კი ბატონო. Voile passion vigalata hea orera dilla hotela
თქვენთან მექნება პირველი კითხვა რა თქმა უნდა. რა იყო მიზეზი იმისა, რომ თქვენ სულად ახალგაზრდა მობრძანდით აქ და ჩაიწერეთ ის ნიმუშები, რაც დღეს ჩვენთვის არის ფასდაუდებელი განძი და აი ბიჭები ასრულებენ ამ სიმღერებს. აი რამ განაპირობა, მიზეზი რა იყო იმისა, თქვენ აქ მობრძანდით? When I was 17 years old, I heard my first Georgian song, and I immediately fell in love with the sound. And then I was living in New York City, and I met the Georgians living in New York. And they had an association there, and one of the men had received recordings from Ahmed Melashvili. And I heard the recordings, and I wrote to Ahmed, and we wrote back and forth, and several years later I came to Turkey and to Georgia. That was the year 1968, and I brought my tape recorder and I recorded here in the village mainly of Hayriya village here in Inagul. ბატონო პიტერ, თქვენ აჰმედი ახსენეთ და ბატონო აჰმედზეც რომ მოგვიყვეთ, იმიტომ ის ხო ფაქტობრივად თქვენი მასპინძელი აქ და აი მასთან ერთად რომელი სოფლები მოიარეთ და რა დახვდათ, ანუ რა სურათი იყო მაშინ? Ahmed was a wonderful host. He was all prepared. He took me to several villages in this Inagul area, but the main village he took me to was Hayriya. And I felt that he had a very special connection with Hayriya village. And there we came into the village. We spent several days in the village, and it was very traditional. And this general area was very small. It wasn't modern like it is today. And when we got there, he took me to one room in a house where I stayed, and I spoke only a little Georgian. And I remember that I was sitting in the room, then one man came in, then the other, then young boys came in, and they all sat around. We all looked at each other, smiled, and this happened until the evening when we went to record the old men singing the polyphonic songs. And that was a really special experience for me, because for many years I was hoping to be able to hear and record Georgian music. When I was in Soviet Georgia, I was unable to record because conditions were not very hospitable because of the Soviet influence. But here in Turkey, it was like I was coming home finally to hearing Georgian music. I was in Tbilisi, of course. My host in Georgia was very hospitable, Grigol Chikvadze, who was the great musicologist in Georgia. But when I wanted to travel, the Inturist, which was the travel service, said, "Oh, no, sir, we don't have accommodations," or "Oh, no, sir, we don't have transportation." But they said, "Oh, you can go to Gori and see Stalin's house." But that's all I was able to do when I was in Georgia, the first time. ბიჭებო, რა შეგვისულებთ ხა და რო გვითხრათ, რომ აი თქვენთვის რა შეგრძნება იყო ის, რომ აი უძველეს ჩანაწერებს ეხებოდით. ეს ამით რომ დავიწყოთ საუბარი და ეხა რა შეგვისულებთ, რო გვითხრათ რა. ახლა შევასრულებთ ცეკვა ყოლსამას, რომელიც ჩვენთან დღევანდელი აჭარაში არის განდაგანა. მაგრამ ეს განდაგანა ჩვენ როგორც ვიცით 40-იან წლებში დაარქვეს განდაგანა. მანამდე იყო ცალკე ცეკვები, ყოლსამა იყო, თარანინა იყო, ნარდანინა იყო, ასეთი და ჩვენთან შემორჩენილია ისა ყოლსამა, მამაკაცების ჰარიანანი კიდე ცეკვა და ქალების ნარდანინა. ჩვენ ახლა დავუკრავთ ყოლსამას. ეს რეპეტიციების სოლობაზეც რომ მითხრათ, როგორ იყო, ანუ ეს თქვენამდე როგორ მოვიდა და ემოცია რომ მითხრათ, ემოცია ჩვენთვის როგორ იყო, მაგალითად სვათ ბაბუ იყო მუსიკოსი, კიდევ უკრავს და 91 წლის კაცი და ყვებოდა სულ რომ ადრე მღეროდენო ქართველები, მაგრამ ეს მრავალხმიანობა რომ არიციანა, სხვა ხმით მღეროდენო, ანუ ერთმაო ბანს აკეთებდა, ყივანი იყო სხვადასხვა. ეს მერე ჩვენ ინტერნეტის დახმარებით ვისწავლეთ რომ პოლიფონია და მრავალხმიანობა, მაგრამ ჩვენ ახალი თაობა ნანახი არ გქონდა აქამდე.
და მე დავიწყეთ ჩვენ ასე მეგობრები ჩვენ გვინდოდა რომ ორიგინალი მელოდიები, ორიგინალი სიმღერები, რაც ქონდა ადრე ჩვენ წინაპრების, ის გვინდოდა რომ ავადგინოთ აქ. იმიტომ რომ ფუჭდებოდა კულტურა აქაც. ანუ საქართველოში ძალიან კარგად განვითარდა ქართული ცეკვა, სიმღერა, მუსიკა, მაგრამ აქ სამწუხაროდ უფრო უკან წავიდა ეს საქმე და ჩვენ გვინდოდა ამის აღდგენა. და იმიტომ ვეკითხებოდით მოხუცებს, მუსიკოსებს იმას და მე რომ მოვიდა ეს ხალხი, ქალბატონ ნინო და ბაია და ისინი ბატონ გიორგი და გვასწავლა ნელ-ნელა, ჩვენც ვეცდებით ახლა უფრო კარგად ვიმღეროთ და რა ვიცი, გავავითაროთ ეს საქმე. კარგი, დავიწყოთ მაშინ. გიორგი ინსტრუმენტებს რას ვიყენებთ კიდე და რა გვაქვს რეპერტუარში? ინსტრუმენტები სამწუხაროდ ეს 70 წელის მერე ჭიბონი დაკარგულია ინეგორში. მაგრამ მანამდე ჭიბონთან ერთად იყო ამას ვეძახით მუსიკა. ან დღევანდელი ნორმალური აკორდეონები და გარმონები არ იყო ადრე. ეს იყო დიატონიკ აკორდეონი, როგორც ჩვენც ვეძახით ამას მუსიკას. და მუსიკასთან ერთად კიდე გვაქვს გარმონები, აკორდეონები. და ახლა კიდე დავიწყეთ ჭიბონის დაკრვას ვსწავლობთ და დანარჩენი არაფერი, ანუ ფანდური და სალამური და დუდუკი და ისეთი ხალხური ინსტრუმენტები სამწუხაროდ არაა ინეგორში, მაგრამ ჩვენ ვეცდებით რომ ვისწავლოთ და დავუკრათ კიდე. ხა ვსწავლობთ თქვი და ჭიბონზე შეგვიძლია ეხა ეს თუნდაც ახლად ნასწავლი რამე რო შევასრულოთ? კი, ჩვენი ახალგაზრდა მეგობარი ჰასანის შეუძლია ჭიბონზე დაკრვა.
მადლობა ბიჭებო. სვათ ბაბუ. თქვენ ხა ყველაზე უხუცესი ბრძანდებით ამ ბიჭებს შორის და თქვენ კარგად გახსოვთ ვინ იყო ესეთი გამორჩეული მომღერლები სოფელში? გამორჩეული მომღერლები მე მევესტარი ქურდული თეფიკ ამჟა. მუთიული რეζებ ამჟა. ბავშვი ჯოღლებიდან შუქრიემია ისინი იყვნენ. ისინი მაშინდელი ბერიგაცები. მე მაშინ 10-15 წლისა ვარ. ესენი მომღერლები იყვნენ. ლექსებს იტყოდნენ. დოდოფლის სიმღერები, დაიჯდომილიას ოდაში მოწყობილი სიმღერები. ამათ ისინი იტყოდნენ, ისინი იყვნენ. ხეირიედან იყვნენ ჯავად დედე, ალი ოსმან დედე. მათით ერთად თულუმდ უკრებდა აბას დედე იყო, ზოლილამას უკრებდა. ჩაქვიდან იყო კამბერ დედე. ისიც თულუმ უკრავს. გვარები თუ გახსოვთ ამათი? გვარები არ მახსოვს. ესენი მეიკრებოდიან სულ დილას ამით ეკვებდნენ, როლი მერაკლი იქნა. ახლა მოტივებულია ჩვენსი და ახალად იწყობს ხელხამ. იმათ უყურებთ ის და სხვა არ მახსოვს ბევრი. სვათ ბაბუ, ქორწილი როგორი იყო? ქორწილში რა ხდებოდა? რა იმღერებოდა? ქორწილებში დოდოფლის სიმღერაში ვინც ხამ რაც ხაიცის რაც სხამორებითაც იტყოდნენ, აცინებდნენ, ზოგი გერჩეკ იტყოდნენ ამაზად. იყო ბევრი ასხები იყო. ამა მაშინდელი გემრიელი იყო გერჩეკი იყო ეს. ამ ქვეყანა ზეადგებოდა თოფები ხელებში, ბუხრებს წააქცევდნენ გიასუ. ბუხრებს იმპრათ იყო. ახლა ისინი აღარ დარჩა ის გემო. სოფლებში მაშინ ხალხი სოფლებში იყვნენ სულ გამომსილი. ახლა სოფლებმა ჩამეებარდა დეიკარკა. აქ სკოლა დადგეს რომ არ დეიკარკოსდნენ. აცხარომ რაც ხარ ისინი მოვკრიფოთ, შევერთეთო. იმას ვიძებით ახლა. ისე 74-ში დავიწყეთ ეს სკოლას გაკეთება. 77-ში გასტორდა რესმი ახლა. ხო? რესმი ეთეგეშტი. ანუ თურქულან მომას და იმ პრაქტიკნა ახლა ეს აკანენელე მოდის ის ძველი დავიწყებულები მოდის ნენელა. სხვა არ მახსოვს. აღარ მახსოვს სხვა. ბიჭებო, სიმღერაც ხო არ ვთქვათ? რა შეიძლება რომ შევასრულოთ? ამ სიმღერას ბატონ პიტერის ჩანაწერებში არის და ახმეთ მელაშვილის და ქვია აჭარული სიმღერა. ატიტიტი ბრალი ხელი წმინდა წელში ჩაგაბარა შენით ვისას სამსხევები ზელზეს გადმოიოგებალა შენით ვისას სამსხევები და ზელზეს გადმოიოგებალა არალალი არალალი
მადლობა ბიჭებო. ბატონო პიტერი, თქვენ მინდა გითხოთ ასამ ელისაზე. ელისა ჩვენი კუთხის ესეც საამაყო ბიჭები არიან, გამორჩეული ბიჭები და ამ ბიჭებმა აღადგინეს სწორედ თქვენი ჩანაწერები და მინდა გითხოთ რამდენად პირველ წყაროსთან მიახლოებულად ასრულებენ. I was very happy to hear Elesa ensemble from Merisi Keda area in Achara singing some of the songs that I recorded. I was very surprised and very pleased because they sing with such strong voices, and the recordings that I made were of the old men, as well as hearing the boys here from Ine girls singing the songs their ancestors, their grandparents sang, makes me very, very pleased. Thank you very much.